თავარი არა, მაგრამ ასევე მნიშვნელოვანია FSB-ს აგენტად მხილებულისთვის საქართველოს პასპორტის ჩამორთმევის საკითხი. Ამ კუთხით პრეზიდენტის გადაწყვეტილება გაუგებარია ბევრისთვის მაშინ, როდესაც ერთი კვირის წინ, 19 სექტემბერს, სალომე ზურაბიშვილი სრულ მზადყოფნას აცხადებდა დაუყოვნებლივ გაეუქმებინა ბარცხალაძისთვის საქართველოს მოქალაქეობა. ოპოზიციისთვის მიუღებელია პრეზიდენტის ეს მიდგომა, ვადებთან დაკავშირებით კითხვები რომან გოცირიძემ დასვა. Prezident Zahak, vada mkholod erti kvira. Erti kviris ganmalobashi. Tu is vinmes mokhalakeobas amitsebs unda gamoses brzanebuleba, kholo tu is mokhalakeobis chamortmevaze uars ambobs unda gamoses gankarguleba. Gankargulebis gamouchenloba nishnavs avtomaturat am adamianis mokhalaket darchenas. Amit Gomas, Ramdeni Mesatis Inga Moichmaura, prezident is administrația dat, Eri Lobitgans Hadebashigan Martarom, Sahezia Sazugado Bishet Tomashishepanis un steloba, citata prezident is administrația izgans Hadebidan. Ercem Tulaship Irit Hos Mokalakeo Bisminic, Ebas Shenar Chunebas, An Mokalakeo Bidan Gaslas. Am Mothonaze, Justiții, Samnistros Uarhopiti Daskunis, prezident is Twist Argenidan Shuit Dreshi, Tulebarom, Mokalake Serkauari, prezident iact, Argamosems. Meore, Anum მოქალაქეობის შეწყვეტის შემთხვევაში კანონის მიხედვით პრეზიდენტს აქვს 3 თვის ვადა ბრძანებულების გამოსაცემად ციტატის დასასრული. Მოკლედ დისკუსია კვლავ გრძელდება სამართლებრივ და ტექნიკურ დეტალებზე, რამდენიმე გამონაკლისის გარდა პრეზიდენტის პოზიციამ ერთ სულოვნად გამოიწვია კრიტიკა პოლიტიკურ კლასში იუსტიციის მინისტრის ყოფილი მოადგილე გიორგი ვაშაძე, რომელიც ახლა სტრატეგია აღმოჩენებას წარმოადგენს, საუბრობს იმის შესახებ, რა პრივილეგია მისცა ზურაბიშვილის გადაწყვეტილებამ დასანქცირებულ ფარცხალაძეს. Magalitate, Eurocaușiris, da, cu acolo knepsi, Sakartvelos pasportit, Adam e șeuțlea, uvizot gada atgildes, holo rusetis pasportit, viza cirdebarom gada atgildes, da, am viza spațhalacet, n-am dulat, dar au în armii sems. Masak zalem beuri koneba, romlis dau hovnebli, da, hada rebași, schoda cu acolo knepsi, dar sunt nebuli oare kneba, e skonebebi, isro misi knebam, holo rusetis, mokalakem, holo helșe uchops, mistui sam șezgutuie bista de sebas. Amito, Zurabishvili, ez ganshadebaro, sami tu e davelodebi, Sanam ეს კაცი დაავაგებს თავის საქმეებს საქართველოში თუ საქართველოს ფარგლებს გარეთ, არის აბსურდი. Prezidentis argumentul rom Parțhaladze unda daisajos rogor Sakartvelos mokhalake art samartlanmtsodneobis analitikosebi etanxmebian eronuli kanondeblobis tanakhmat damoukidebeli juristebi ganmartaven rom sakhmtsipos sheudzlia ertnairad imokmedos rogor Sakartvelos mokhalakis aseve aramokhalakis shemtkhovashi rodesats sakitkhi danashaulis chadenas ekheba gamoizios sakme da daakavos damnashave. Mokhalakeobis sakitkhi araphers sqvets arts kveqnis datovebis shemtkhovashi Sakartvelos mokhalakesats da aramokhalakis კესაც უნდა შეეზღუდოს ქვეყნიდან გასვლა, ვიდრე არ გაეცემა პასუხი მის წინააღმდეგ არსებულ ბრალდებებს. Რომელი ქვეყნის მოქალაქეც არ უნდა იყოს, თუ დანაშაული შენს ქვეყანაშია ჩადენილი, არ გაქვს ვალდებულება, რომ დაკავებული გადასცე ქვეყანას, რომლის მოქალაქეც არის დაკავებული. თუ კი დანაშაული ჩადენილია შენს ქვეყანაში, გაქვს უფლება, რომ მოითხოვო, ვთქვათ, დაუსწრებლად გასამართლებული, მსჯავრდებული პირის გადმოცემა და არც ამ შემთხვევაში აქვს მნიშვნელობა მოქალაქეობას. Ამ საკითხზე მსჯელობის დროს არაერთხელ გაიხსენეს პატიმარი ექსპრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი, რომელიც ამჟამად უკრაინის მოქალაქეა, მაგრამ საქართველოს სასჯელ აღსრულების სისტემაშია. სააკაშვილს 2015 წლის დეკემბერში შეუწყვიტეს საქართველოს მოქალაქეობა, მალევე მას შემდეგ, რაც უკრაინის მოქალაქეობა მიიღო. Საქართველოს ხელისუფლებას ის არ გადაუცია უკრაინისთვის და ეროვნული პროკურატურის არგუმენტები იყო, რომ სააკაშვილმა სავარაუდო დანაშაული საქართველოს ტერიტორიაზე ჩაიდინა. Მიუხედავად ამისა, აქტუალობას არ კარგავს კიდევ ერთი საკითხი. თუ კი ფარცხალაძეს გაუუქმდება საქართველოს მოქალაქეობა, მის წინააღმდეგ საქართველოს სახელმწიფო შედეგიან სამართლებრივ დევნას ვერ განახორციელებს და მაგალითად რუსეთი გამამტყუნებელი განაჩენის აღსასრულებლად ქართულ მხარეს არ გადასცემს ოთარ ფარცხალაძეს. Პარალელურად ჩნდება კონტრშეკითხვაც, ვთქვათ, ფარცხალაძეს მართლაც დაუდასტურდა რუსეთის სასარგებლო ჯაშუშობა. Რამდენად მაღალია შანსი, რომ რუსეთი საკუთარ ჯაშუს დათმობს იმის გამო, რომ ის საქართველოს მოქალაქეა?
მოკლედ არის არგუმენტები და კონტრარგუმენტები ერთადერთი პარტია რომელმაც თქვა რომ ესმის პრეზიდენტის ლოგიკა არის გახარიას პარტია საქართველოსთვის ჩვენ კიდევ ერთხელ დავაკვირდეთ გრაფიკულ გამოსახულებას რომელიც გვიჩვენებს რომ პრეზიდენტის გადაწყვეტილება ოპოზიციიდან ფაქტობრივად ყველამ გააკრიტიკა მათ შორის იყო ნაციონალური მოძრაობა ევროოპტიმისტების სტრატეგია აღმაშენებელი გირჩი ევროპული საქართველო ლელოდროა ამ პარტიებს მიაჩნიათ რომ ფსბ-ს აგენტობაში მხილებული ფარცხალაძე არ უნდა სარგებლოდეს საქართველოს მოქალაქის პასპორტით და შესაბამისი პრივილეგიებით